ხილი და აუდიო წიგნი, როცა ბავშვს ძინავს. ალეთე ვიხარ შავ კვერცხს ერთ ჩემთვის, ერთ სევასთვის. ეხა გავიღვიძეთ. და აქ არის ბურა-ბურა წიწიწიწი, რომელიც უნდა ასევე მოვიხარშო. 50 გრამი ბურა-ბურა წიწიწიწი, ბურა-ბურა წიწიწიწი, ბურა-ბურა. ასე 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 ასე. As. Bura bura. Si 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 si. Bura bura. Si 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 si. As. Am sfarit smak. Au la gembriela ce ce am ifa. Și ce s-a tăiat? Mira! Ești home. Galerie bine. Mi ვახშამი კიტრი მინდოდა, მაგრამ კიტრი ნეტო. ამ ნამცხრის გამო 50 კალორით გადავაჭარბე, ანუ 1250 კალორია გამოვიდა. მოვიდნენ ბავშვები და მოიტანეს ხინკალი. ნამცხრები. ეს არის თამარ ბებიას გამომცხვარი ზებრა. ისეთ გემრიელ ზებრას აცხობს, ვერ აგიწერთ. ამოიღე. ეს მსხალი, ეს ფასი მსხალი. აი ეს მსხალი. 4-5 ლარი, ეს არის კილო. იმ დროს მინდოდა ფუძე. ეს ვირიგი, 5 ლარი კილო. ხო, 4. ეს ჩართვა უკვე მეორე დღიდან, გილამშვიდო ისა ყველას. ეს პატაწონა ვიდეო მინდა რომ აგიწერთ. მოგეთეს ყველაფერი ხომ მოიტანეს, გუშინ ავიკამეთ ეს ჩართვა ვიდეოს, მოუშვეს კა 3 დღე. გუშინ ხომ მოიტანეს ნამცხვრები, ხინკალი, პიცა, კიდე კაი ნაჭამი ვიყავი, ახალი ნაჭამი ვიყავი და საერთოდ არ მშიოდა. ხო და 1250 კალორია უკვე ნაჭამი მქონდა. არც კი მიფიქრია, რომ მეჭამა საერთოდ და რამე. და რა თქმა უნდა, არც აბრი არ მიჭამია გუშინ და ეს ადელ მახარებს. დღეს რა ვიცი, ვნახოთ. ფიქრობ, მაგრამ ისეთი რაღაცეებია, კალორიებში ვერ ჩატენი რა ამ საჭმელს, თუმცა ის მიხარია, რომ ისეთი საჭმელია, რომელიც ძალიან მალე გათავდება ჩვენ. გაუცხადე ახლა კინკალი. დავაფარე, იმიტომ რომ მთელ იმას მოზუნდი და გაც. დილის ვიდეო, იმ უცებ მეგონა რომ ამოვი. დღევანდელ დილის ვიდეოში გაიგეთ ჩემი პირველი დღის გუშინდელის შედეგს კალორიების დღისას. მიყარხართ ძალიან. ეს პატარა ვიდეო პატარა ტელეფონში მქონდა გადაღებული და არც ის მინდოდა რომ დამეკარგა. დილანდელსაც ვერ შეუერთე და მოკლედ ეს კი ამბავი.